სადარი პედალი. მხოლოდ იმაზე ვფიქრობდი, რომ მაგალითად 5 კილომეტრია დარჩენილი და მე გაგრძელება აღარ შემიძლია. მანქანის გადაადგილებას რომ შევადაროთ, შუშა არ არის შენსა და გარესამყაროს შორის. რთული მომენტებით არის მოგზაურობის დროს. კი, რა თქმა უნდა. ნერვიტებსავე თუ რა? ველოსიპედი არის შენი პასპორტი. I'm Georgian. Let's say Georgian. ჩვენი ყურადღება მიიპყრო იმან, რომ ქართველი გოგო თავის ველოსიპედით დადის ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ავღანეთი, ირანი, პაკისტანი, დადის ველოსიპედით. არის რაღაც საინტერესო და თან უცნაურ თავგადასავალშიც. და პირველი კითხვა, რაც გაგვიჩნდა, რატომ აირჩიეთ ეგ მარშრუტი? საით მიდიხართ მოკლედ? სად მიდის თქვენი ველოსიპედი? მოგზაურობაზე ზოგადად ოცნებაც არ გამიბედავს. აქამდე მეგონა რომ ეს რაღაც ძალიან შორეული პერსპექტივა არის ჩემთვის და ბევრი ადამიანისთვის და შეიძლება სწავლის, კარიერის აწყობის შემდეგ წავსულიყავი სადმე სიამოვნებით ამოგზაურად, მაგრამ აზრადაც არ მომსვლია რომ ეს შესაძლებელი იყო მაშინ როცა ერთი კაპიკიც არ მქონდა ჯიბეში და არანაირი გამოცდილება არ მქონდა. მაგრამ გავიცანი ველოსიპედისტი, რომელმაც დამაჯერა, რომ ხო ჩვენი გადაწყვეტილებების 90% დამოკიდებულია ჩვენს განწყობაზე, ჩვენს გონებაზე და 10% არის ჩვენი ფინანსები, ჩვენი ფიზიკური შესაძლებლობები და ასე შემდეგ. და მართლა დავიჯერე. Salami, are you okay? No. Really? Tell me. შეგიძლიათ აი რუკაზე, რუკარო წარმოვიდგინოთ, რომ რუკა გიჭირავთ, მოგვიხაზოთ, როგორ წახვედით საიდან, ანუ საქართველოდან და რა წერტილები გაიარეთ? ველოსიპედი ვიყიდე ირანში. ირანში კი ავტობუსით ჩავედი, თბილისი, ერევანი, ერევანი, თეირანი, თეირანში ვიყიდე ველოსიპედი და წავედი ბანდარაბაშში, სადაც ჩემი მეგობრები იყვნენ და მელოდებოდნენ. ბანდარაბასიდან რამდენიმე დღე დასასვენებლად წავედი კუნძულ ჰენგამზე. ის შემდეგაც ჩვენი ველოტური დაიწყო ომანის ყურის გასწრივ, პაკისტანში ქალაქ კარაჩამდე, ჰიდერაბადამდე უკეთრავად. ჰიდერაბადში მივხვდით, რომ ჰაერის დაბინძურება იმდენად მძიმე არის, რომ ჩვენ ფიზიკურად აღარ გვსიამოვნებდა, გზის გაგრძელება პირბად ემეკეთა და ეგრე ვიყავი ველოსიპედზე. წარმოიდგინეთ, საკმაოდ ცხელა ზამთარშიც კი მაგ ტერიტორიაზე და უბრალოდ თქვით რომ მოდი გამოტოვოთ, წავიდეთ ჩრდილოეთ პაკისტანში. ჰიდერაბადიდან გამოტოვეთ მატარებლით, წავედით დედაქალაქისკენ და მთებში გავატარე ერთი თვე. არა რა, თხები ამართლებს აქ. ბალახები მაინც ცოცხლობენ. ან შეგვიძლია კლდის თავზე მოვიდინო. იბალახო ლამაზად. თხები უნდა ვიყიდო. შემდეგ ჩრდილოეთიდან ისევ სამხრეთისკენ ჩამოვედით ქალაქ პეშავარში, სადაც უკვე ავღანეთში გადავყვეთ საზღვარი. ავღანეთში დავყავი 30 დღე, რადგან ვიზა ქონდა 30 დღიანი. შემდეგ ტაჯიკეთში და ახალ ყირგიზეთში რამდენიმე მეორე კვირა არის, რაც აქ ვარ. Not everyone can do this. Too flat at the same time. This is Salome. ძალიან იაფიჭდება ესა მოგზაურობა. შიგადაშიგ თუ არ გაქვს რაღაც დიდი ხარჯი ველოსიპედის გამო. საკმაოდ კარგი ტემპი გაქვს იმისთვის, რომ მართლა იმოგზაურო და შეიგრძნო. თელი გაეცნო ყველაფერს, სადაც გაივლი და ყველაფერთან ქონდა შეხება. ხო, ყველაფერი ღიაა, ხო? შენს ხედავენ გარედან დამალული არ ახარ. შუშა, აი მანქანის გადაადგილებას რომ შევადაროთ, შუშა არ არის შენსა და გარესამყაროს შორის. მოკლედ, არანაირი ბარიერი არ არის ადამიანებთან, როცა გაივლი პატარა სოფელში და ქუჩაში ხალხია, ყველა გესალმება. Okay, I'm not Chinese, I'm Georgian. Let's say Georgian. Georgian.
ერთი გერმანელი მოგზაურია 54 წელი მოგზაურობდა ველოსიპედით და ის კაცი ძახდა ველოსიპედი არის შენი პასპორტი როცა მოგზაურობ და მართლაც ადამიანებს ბევრად მეტი მსაუბა აქვს რომ გამოგესლაპარაკონ რაღაცით დაგეხმარონ იციან უბრალოდ იციან რასაც აკეთებ როცა ველოსიპედით მიდიხარ და ტემპი ველოსიპედით გადაადგილების ტემპი არის ჩემთვის მნიშვნელოვანი იმ ხრივ რომ არც ძალიან ჩქარა გადიხარ მაგრამ არ ძალიან ელი ხარ. შეგიძლია ერთ დღეში 100 კილომეტრი გაიარო. Ну, ეს ჩემ შესაძლებლობების ფარგლებში. Ну, ეს რამდენი საათია დაახლოებით, ალომე? 100 კილომეტრი დაახლოებით ნორმალურ პირობებში 5 საათი. This is the luxury life of cyclists. გარეთ ვაჩენებ დღამებს, ანუ კემპინგი, კაროშვილი და გარეთ ჩებით, ხანდახან ღიაცის ქვეშაც უბრალოდ გაშლი ჩენს მატრასზე დაიძინებ. სადაც მოგიწევთ, ანუ სადაც დაგიღამდებათ, ხო, შეიძლება ესე ითქვას. კი, კი, მთელი ამ 6 თვის მანძილზე მეგობრებთან ერთად ვიყავ. Life is easy when you have a head wind but you have an escort with you. Carrying your luggage like this, taking care of you, having the bodies like this, and the landscape like this. ასეთ ქვეყნებში ალბათ გამბედაობაც არ მეყოფოდა, მარტო წავსულიყავი, თუმცა ეხლა ყირგიზეთში ბოლო 3 დღე მარტო გავია რაღაც მონაკვეთი, სასიამოვნო იყო, მაგრამ მივხვდი რომ მეგობრებთან ერთად როცა ვარ, უფრო გულიანი ვარ. ხალხი როგორ ხვდებათ? ეხა მოგზაურები და ველოსიპედისტები ალბათ არ უკვირთ, მაგრამ მაინც აი სადმე რო ჩერდებით თქვათ. აქ უფრო არ უკვირთ ყირგიზეთში და ტაჯიკეთში, იმიტომ რომ პამირის მთები არის ძალიან პოპულარული მსოფლიოს გარშემო ველოსიპედისტებისთვის, ისინი ხანდახან პირდაპირ ფრენებსაც ჩამოდიან აქ ქალაქში, რომ პამირის მთები მოიარონ, ამიტომ აქ ნამდვილად არავის არ უყურს და ზედაც ცოტა წყინა კიდევაც ავღანეთში და პაკისტანის მერე ზედაც არავინ არ მიყურებს. როგორც ველოსიპედისტ და მითუმეტეს როგორც ქალს ველოსიპედზე. ეს ის პამირი. ლამაზი პირქუში. მაგრამ ირანსა და პაკისტანში ეს იყო ნამდვილი სიგიჟე, რაღაც ზეიმი. თავიდან გამოხიზიანებელი იყო, როცა ჩერდები უამრავი ადამიანი გეხვა გარს. Hey, we just crossed this river and we had a huge audience. უნდათ რომ გამოგელაპარაკონ, უნდათ რომ დაგეხმარონ. ზოგი უბრალოდ მოდის და გიყურებს, ანუ არაფერი არ დაგაწუხებენ, უბრალოდ გიყურებს. და მოკლედ ეს იყო ყოველთვის ძალიან დიდი რიტუალი. პაკისტანიდან მოყოლებული ესე ვთქვა, რამის საყიდლად გაჩერება, შესვენებისთვის გაჩერება, წყლის დასალავად გაჩერება არის ყოველთვის ძალიან დიდი რიტუალი, იმიტომ რომ ვინც კი ხედავს, თითქმის ყველა მოდის, ყველა ეკრიბება შენს გარშემო, აინტერესებს რას აკეთებ, რას ჭამ, რამე ხოლმე ჭირდება და ასე შემდეგ. მე სადღაც პასუსი. აი ესე ყველი მანქანის ჭაჭანება გამოიერა ერთმა ორმა სედანმა და ერთმა ჯიპმა, მაგრამ არც ერთი გაჩერება არ მიცდია. ნახოთ, როგორ ჩავლის და რამდენი ტრანსპორტი დამწერდება 60 კილომეტრის გასავლელად. უნზამდე, ნუ არა, კარი მაბადამდე. ეხლა რომ გითხარ, 3 დღე ვიყავი გზაზე მარტო. წამოვედი დაახლოებით $7 მქონდა, მაქსიმუმ $7 მქონდა ჯიპეში. და ვიცოდი რომ ქალაქ ოშამდე შემეძლო 2 დღეს ჩამოსულიყავი, თუმცა გადავწყვიტე რომ მეტი დროის გატარება მინდა მარტო გზაზე, თუმცა მაქვს ძალიან წირი თანხა და როცა დავტოვე სარიტაში ქალაქი, ვიცოდი რომ მე თანხა არ მაქვს, მაგრამ მე ვთხოვ დახმარებას ადამიანებს და ისინი აუცილებლად დამახმარებიან. ერთი წუთითაც არ შემშინებიან. მხოლოდ საჭმოს დავხარჯე და ეხა ცოტა კიდე მაქვს დარჩენილი ფული. უბრალოდ როცა გავჩერდებოდი, მაგალითად მაღაზიასთან გავჩერდი პირველ დღეს და თხოვე ქალბატონს, ფული არ მაქვს, აქ ბანკომატი არ არის და ხომ არ გაქვთ ოთახი, რომ თქვენ და დავიცინოთ, ხომ და სიხარულით მივიღო. ეგეთ მოგზაურობაში რა კი იდეას ხართ მართლა ადევნებული და გაყოლილი? ალბათ ეგეც რაღაც არ არის მნიშვნელოვანი, ხო? რაღაც კომფორტი, ფული, თითქოს ესე
მომიჩვენა ახლა რომ აზრს კარგავს ეგეთი რაღაცები. ანუ სხვა სიხარულები და სხვა აღმოჩენები არის ალბათ ეგეთ მოგზაურობაში, ასეა? აბსოლუტურად და ესე ვთქვათ აი სურვილიც კი გვაქვს ხანდახან, ანუ რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ადგილას ხალხი გეპატიჟებას მათთან სახლში, მაგრამ ამერის მთებში მაგალითად ესე არისო და ჩვენ ძალიან გვინდოდა მოხვედრილიყავით ესე ვთქვათ ავთენტურ ადგილობრივ გარემოში, ადგილობრივ ოჯახში, ტრადიციულ სახლში და ამისთვის ხანდახან რაღაც ხრიკებსაც ვიყენებთ, ესე რომ ვთქვათ, ან შეიძლება ტელეფონის დატენოს თხო ვინმეს, ან წყალის თხო და მე მიიღო სხვა მაგალითად მოპატიჟება ჩაიზე და გაატარო ცოტა დრო იმ ადამიანებთან, რომლებიც ესეთ რთულ პირობებში მაგალითად 4000 მეტრზე ზღვისდონიდან მთელი წლის განმავლობაში ცხოვრობენ და უშუალოდ შეაბიჯო მათ ცხოვრებაში ცოტა ხნით. არა, სწორი გზითი ვიარეთ და ცდილობთ წამოვეწეთ ურუშს, რომელიც გვეგონა რომ დამეკარგავთ, ეს რომ ჩვენ დავიკარგეთ. რთული მომენტებიც არის მოგზაურობის დროს. კი, რა თქმა უნდა. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე რთული დღე ჩემს მოგზაურობაში იყო, როდესაც პაკისტანის მთებში გადავწყვეტეთ უღელტეხილი წავსულიყავით პეშავრისკენ. უღელტეხილი არის 3370 მეტრზე თვალწინების ზღვის დონიდან და აპრილი იყო. ნორმალური პირობები იყო, გზა გახსნილია. მაგრამ 20 კილომეტრის მოშორებით ვიყავით უღელტეხილიდან, როცა გათოვდა და მეორე დღეს გავიღვიძეთ თოვლია გარეთ. გაჭირება მიჩვენა გაქცევას გიჩვენებო, ამას ქვია. ხელით მაწვევოდი ჩემ ველოსიპედს, მიდიოდი და 10 კილომეტრის შემდეგ უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელი იყო გამეგრძელებინა ველოსიპედთან ერთად გზა. ველოსიპედი დავტოვეთ, მოგვიანებით ჩემო მეგობრებმა დატოვეს გზაზე ველოსიპედი და ავედით უღელტეხილზე, სადაც მხოლოდ სამხედრო ბაზა მდებარეობს. და ძალიან მძაფრი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ არა ჩემი მეგობრები, უბრალოდ გამიყინებოდი გზაში. იმიტომ რომ სრულიად მორალურად შერყეული ვიყავი. ანუ მხოლოდ იმაზე ვფიქრობდი, რომ მაგალითად 5 კილომეტრია დარჩენილი და მე გაგრძელება აღარ შემიძლია. და მოკლედ რომ გავაგრძელეთ, მიუახლოვდით სამხედრო ბაზას და ყვიროდით, გვინდოდა გაეგოთ ჩვენი ხმა და გამოეხედათ. გამოგხედეს იმ სამხედრო ბაზიდან? გამოგხედეს, კომანდორთან ერთად თვებოდი ღუმელთან. წინ რა არის, ამაზეც მინდა გკითხოთ, სად გრძელდება ეს თქვენი რუკა, საით გაქვთ გეზი და ზოგადად რა არის მიზანი, ანუ როდის უნდა დასრულდეს, ან სად ეს მოგზაურობა? პირველ რიგში საქართველოში მინდა რამდენიმე კვირით ჩამოსვლა და შემდეგ ჩემს საოცნებო ჩინეთში და მონღოლეთში ვიქნები შემდეგი რამდენიმე თვე. აი ჩინეთს და მონღოლეთს რომ მოივლით, მერე დასრულდება ეს მოგზაურობა და დარჩება როგორც თავგადასავალი, თუ წარმოგიდგენიათ რომ ისევ საქართველოში დაბრუნდეთ და სადღაც მაგალითად დაჯდეთ რომელიმე ოფისში და იმუშაოთ, თუ როგორ? არა, საწარმოვიდგენია რომ სადმე შეიძლება ერთ ადგილას დავჩე და ისევ იმუშაო მაგალითად ოფისში. ჩინეთის და მონღოლეთის მერე, ანუ ბუნდოვან გეგმებში მაქვს რომ ანუ ვაგრძელებ ჯერ კიდევ გზას და შემდეგ უკვე ახალ შესაძლებლობები გამოჩნდება გზად და ნახოთ საიდან წავა ჩემი მოგზაურობა. გახსოვდეს საიდან მოდიხარ? ძალიან კარგი გამოთქმაა. უნდა გახსოვდეს ყოველთვის საიდან მოდიხარ. მალე სად მიდიხარ, ერთად გავიწყოთ.